სანამ ხარ, სანამ ცოცხლობ, სანამ ჯერ კიდევ სუნთქავ ადამიანი, იქამდე ყველა სუნთქვა სიყვარულით უნდა გაშხინთო და ყველას უნდა მიანიჭო ეს სიყვარული. არაფერი არ ღირს ადამიანის ფასად. არაფერი ამ სამყაროში. ეს შემიძლია დანამდვილებით გითხრათ. და შემიძლია ვთქვა, რომ სიყვარულის ფასად და ადამიანის ფასად არაფერი არ ღირს სამყაროში. საერთოდ არაფერი. ყველა სიტყვას უნდა გაუფრთხილდეს ადამიანი, რომელსაც წარმოთქვამს. სიტყვა ძალიან ძვირფასია. ძალიან ძვირფასი რამ არის. შეიძლება მუშტმა ხელით შეხებამ ვერ გატკინოს და გავრნოს ისე ადამიანს, ან ხმალმა, ან მახვილმა, ვიდრე სიტყვა. სიტყვა ყველაზე ძვირფასია და აი ამ სიტყვას უნდა გაუფრთხილდეს ადამიანი. იმიტომ რომ ეს სიტყვები, რომელიც გრძნობებად იქცევა ადამიანის გულში, დარჩება საბოლოოდ ჩვენგან და გაგვყვება საბოლოოდ იმ მარადისობაში. დანარჩენი ყველაფერი ამაოა. დანარჩენი უბრალოდ არის მოძრაობა და მოძრაობა. ერთადერთი არის სიყვარული, რაც გრჩება და რაც მიგყვება.